ნოდარ დუმბაძის სახლ-მუზეუმს წყალდიდობის განსაფრთხე აღარ ემუქრება. Მის დასაცავად მდინარე გუბაზეულის მარცხენა სანაპირო 220 მეტრიანი ქვანაყარი დამბით მაგრდება. ამისათვის ბიუჯეტიდან 332,000 ლარი გამოიყო. გურიაში ცნობილი ქართული მწერლის მშობლიურ სახლ მდინარე მრავალი წლის განმავლობაში უქმნიდა საფრთხეს ნაპირსამაგრის სამუშაოების სოფელ ზენუბაში გარემოს დაცვის მისმა. გოგა ხაჩიძემ დაათვალიერა. როდესაც ნოდარ დუმბაძის სოფელში აკეთებ რამეს, განსაკუთრებულად ჭკვიანურად და ფრთხილად უნდა იმოქმედო, რომ მომავალში ვიღაცა ახალმა ნოდარ დუმბაძემ ამის სასცილო ისტორია არ მოიგონოს და არ დაწეროს შენზე. ასე რომ აი აქაც კეთდება ნაპირსამაგრები და ძალიან კონკრეტული ადამიანები მათი ქონება დაცულ. სტიქიონ ძალიან დიდი ზარალი მოაყენა ჩვენ სოფელს, ადიდებულმა მდინარე გუბაზეულმა დააზიანა მოსახლეობაც. Сагазеват, хედავთ, აზიანა სკოლის ტერიტორია.